ძალიან ხშირად ჩამოვალ. Winda, ogisminot, raqdeba, rogor qdeba da mere chveni gegmebi gitkhad, rogor gamovidet am chikhidan, romelshits mouqavit qvela. Chven zalen seriozuli gegmebi guak, zalen seriozuli. Shemdeg chamosloze am gegmes prezentatsias gavaketebt, gagatsnob detalurat. Chven mogisment da ese unda viarot, imetoro ese tsxo 21 saukuni, ese tskhoreba da ese tkvat, vigatsis khelis shemqore tskhoreba ar gamogodgeba. Ახალციხეში დავაფუძნეთ ლელოს შტაბი, ლელოს ოფისი, რეგიონალური. ძალიან მიხარია ის ფაქტი, რომ ძალიან ბევრი ადამიანი მიუხედავად სოციალური დისტანციისა და რეგულაციისა, ძალიან ბევრი ადამიანი მოვიდა როგორც ოფისში, ისე ჩვენ ღონისძიებაზე და ეს არის უნიკალური ადგილი, უნიკალური მიწა, უნიკალური ხალხით და ძალიან დიდ წარმატებას მივახცეთ მათთან ერთად ჩვენ ახალციხეში და არა მარტო მთლიან სამცხე-ჯავახეთში. დიახ, ჩვენ ვართ განსხვავებულები, მაგრამ ჩვენ გვწამს, რომ სწორედ განსხვავებული ეთნოსის, განსხვავებული მრწამსის, პროფესიის, ინტერესის ადამიანების ერთობას შეუძლია მიაღწიოს მთავარ მიზანს. ეს ქვეყანა იყოს ბედნიერი ადამიანების ქვეყანა. განიცით რომ აქ მრავალ ეროვნების ადამიანები ცხოვრობენ, ქართველებთან ერთად სომხები, ბერძნები ცდგნენ და სხვა ეროვნების წარმომადგენლები და ჩვენ ვაპირებთ რომ გავაერთიანოთ ეს ხალხი, სიყვარულით გავაერთიანოთ და დავდოთ ლელო საქართველოსთვის. აქ არის კომპეტენტური ხალხი, ახალგაზრდები, მით უმეტეს ძალიან ბევრი თავმოყრილი, რომელსაც აქვთ სწორი ხედვა და შეუძლიათ შეცვალონ ჩვენი ქვეყნიდან უკეთესობისკენ. და ჩვენში არის პროგრესის ძალა. ამიტომ მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ გავერთიანდეთ ლელოსთან ერთად და შეცვალონ ჩვენი ქვეყნიდან უკეთესობისკენ.